შეუძლებელი არის, არ არსებობს ისეთი რაღაც, როდესაც შენ გინდა რაიმე ტიპის ცვლილება შენ ცხოვრებაში, როდესაც შენ გინდა რაღაცა შეცვალო, მაგრამ შენი წარსულის ჩვევები და წარსულის ქცევები არის იგივე. თუ არ გატყდება შენი წარსულის ჯაჭვი, რომელიც გულისხმობს შენ წარსულ დამოკიდებულებებს, შენ წარსულ ჩვევებს, რომელიც საშუალებას არ გაძლევს, რომ წინ წახვიდე, იმედი ნუ გექნება იმისა, რომ რაიმე ტიპის ცვლილებები მოხდება შენ ცხოვრებაში. ცვლილებები პირველი იწყება საკუთარი თავიდან, რაც განაპირობებს იმას, რომ სამომავლო პერსპექტივაში შენ უკვე მზად იქნები იმისა, რომ ახალი ცხოვრების ჩვევები, რომელიც საშუალებას მოგცემს შენ ცხოვრება გაცილებით უფრო საინტერესო, ბედნიერი გახადო, დაფუძნებული იქნება შენს ჩვევებზე და შენს გადაწყვეტილებებზე, რომელიც წარსულთან კავშირში აღარ იქნება. შენ თუ არ შეგიძლია დათმო შენი საკუთარი წარსულის ვერსია, მაშინ ნუ გექნება იმის იმედი, რომ შენ ცხოვრებაში რაიმე ტიპის სიახლე მოხდება.